to nebo da kalba, to nebo dat ga iz nanatri žami da momenti rocamin da vihilo domenti. A se da amguarat saucari da pantasteuri ambavi makust kentuiz sečuentaz, tomra dari musikosi aračeule privi. Adamiani skoda šor zamkac calen beuri profesija gačnije, magram pilvel ta šoris, pilvelija misi profesija tagan, rom isari musikosi šemokmedi, kaci romeri skolotuiz zi ებაშია შრომობს და ყოველთვის დახუნზულია იდეებით. სამწუხარო რეალობა ის არის დღევანდელ დღეს, რომ ბევრჯერ ამის განხორციელების დრო და საშუალება ნამდვილად აქვს. დრო არ აქვს, მაგრამ ყველა ვარიანტში როცა კი ახორციელებს ამ თემას, ყოველთვის ბუმია ხოლმე. მარტო ჩემთვის არა, მთელი ჩვენი სამეგობროსთვის, საძმაკაცოსთვის და ფანტასტიკური ჩვენი მსმენელისთვის. ბატონებო და ქალბატონებო, ჩემი მეგობარი, ჩემი ფაქტიურად ოჯახის წევრი კაცი, რომელიც მე ძალიან მიყვარს ჩემი ბავშვობიდან გამომდინარე, ეს უკვე მეორე სტატუსია მისი, გარდა იმისა, რომ მუსიკოსია. დავით ხარატიშვილი, როგორ ახარ ჩემო ძამიკო? კარგად ვაშიკო, თავად როგორ ხარ? მომენატრე ბიჭო, მომენატრე. ეს ძალიან მომენატრე. ესე იგი, აუცილებელია ახალი სიმღერა რომ გააკეთო, რომ გნახო, ხო, მაშინ. ეს ყველაფერი კარგი. ჩემო დათო, მითხარ როგორ განგუნება განწყობილებაზე ხარ? ცოტა ვღელავ, იმიტომ რომ პირველად ვარ აქ შენთან და რაღაცა ეს ერთი და სხვა მრავალი. ჩემი ფონი როგორ მოგწონს? ნახე როგორი ფანკია. ჩემი ფონია. მითხარი დავით, საიდან დაიწყო დავით ხარატიშვილი? მე კი ვიცი საიდან დაიწყო და როგორ დაიწყო და როგორ ვითარდებოდა დავით ხარატიშვილი, მაგრამ მითხარი საიდან დაიწყო დათომ ხარატიშვილმა შემოქმედებითი წინსვლა და ის პირველი ნაბიჯები, რომელიც პირადად მე მთელ ჩვენს ოჯახს ახარებს და ადიდებს შენი მუსიკალური ნაწარმოებებიდან გამომდინარე? Ну, თავიდან, რა ვიცი, ღრმა ბავშვობაში ეგრე 95 წელი იყო თუ 14, სადღაც ეგრე, მაგიდან დაიწყე. აი რაღაც ჩემი შემოქმედება, რაღაცებს წერდი, ოღონდ დღეს რო უსმენ ძალიან მეცინება, თუმცა ამასაც რო უსმენ რაც ისა. რატომ მე მაშინ ღირებული იყო, ამბობდი კიდეც. ხო, მაგრამ ყოველთვის უკმაყოფილო ვარ ხოლმე რაღაცა ჩემი თავით, ხო და? Ну, რა ვიცი, ხე, თვითკრიტიკას თავს დავანებებ ხე და მოდის მაგ პერიოდიდან პრინციპში და ნუ მე ჩემი რაღაც ჩემ შობლები ესე რომ ვთქვა წავიდნენ ამერიკაში, ესე რაღაც მაშინ ისეთი გაჭირვების პერიოდი იყო რაღაცა, შრომობდნენ იმისთვის რომ აქ რაღაცა გამოეგზავნათ, მე მარტო ვიყავი, მოგეხსენება მაშინ და შემოქმედებით იყავი დატვირთული. კი, რა თქმა უნდა, და ეს ყველაფერი თან მარტო ცხოვრობდი ამ პერიოდში, მარტო 15 წლის ასაკში. რა მაგარია. და ძალიან ბევრი რაღაცები გადავლახე და აი მუსიკამ, სიმღერამ, თუ რა ვიცი, მომღერალი დიდათ მე ვერ გამოვირჩევი, მაგრამ ჩემ შემოქმედი შეიძლება ვთქვათ, რომ არ, მაგრამ შენ თავზე ძალიან ნაკლებად ლაპარაკობ ჩვენთან ურთიერთობაში მაშინაც კი, როცა ჩვენ ერთად ვართ, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ შენ ჭეშმარიტი შემოქმედი ხარ, ჩემო დავით. ხო და იქიდან დაწყებული, რა ვიცი, ჩემი მშობლები ყოველთვის ზრუნავდნენ ჩემზე და ყოველთვის რაღაც კარგი უნდათ და ნუ იქ რაც კი იშრომეს, რაც კი იწვალეს, ყველაფერი აქ გამოგზავნეს და ნუ სტუდია გავაკეთე ხმის ჩამწერი, გახსოვს შენ და მახსოვს ეგ პერიოდი ძალიან მაგარი. ხო და რაღაცა ის პერიოდი იყო, რომ რაღაცა სულ შრომაში, სულ რაღაცა სიმღერაში, მუსიკაში, მუსიკასთან ახლოს ვიყავი და ну, მერე ისე მოხდა, რომ მამაჩემი დაიღუპა და ამის მერე გადავწყვიტე, რომ საერთოდ თავი დამენებებინა, თუმცა ну, რაღაცა ჩემთვის რაღაცებს ვაკეთებდი ხოლმე რა. მინდა ჩაგეკითხო ერთი თემა, ძალიან საინტერესო. დათო, მე მახსოვს შენი რომელი სიმღერა იყო, არ მახსოვს, მაგრამ აი ესეთი ძალიან კარგი მელოდიური სიმღერა, აბსოლუტურად ყველა სიმღერა, რომელიც შენ ქონდა დაწერილი, ჯერ ეს ერთი ჩვენმა სამეგობრომ, ჩვენმა ოჯახმა მთლიანად, იმიტომ რომ მე და შენ იცი როგორი ერთი ოჯახის წევრები ვართ. ზეპირად ვიცით მოტივი ამ სიმღერის, ძალიან ყველა სიმღერის აბსოლუტურად, მაგრამ ყველაზე მთავარი ის იყო, რომ შენი ინტერპრეტაციით ამისი შესრულება სულ სხვანაირი ხდებოდა, სულ ხანდახან ვამბობდი ხოლმე, ბიჭო, ეს სიმღერა ის არ არის. ალბათ ადამიანი, აი როგორც გალაქტიონი კითხულობდა თაწმინდის მთვარეს, ალბათ ისევე შემოქმედა როგორც მამუკა ჩარკვიანი მღერის თავის სიმღერებს, შემოქმედი ადამიანი თავის ხელოვნების ნაწარმსაც სხვანაირად წარმოაჩენს ხოლმე.
მითხარი აი იმ დღიდან როცა შენ ნუ გიტარას დაეწაფე და დაეუფლე აი იმ წამიდან დაიწყო მე მგონი შენი წინსვლა სიმღერებთან დაკავშირებით. Ხო, ну, რაღაცა მე ესე ვიტყოდი, რაღაც ჩემებური რაღაცა ესე რო თქვა სტილი მაქვს რაღაცა. და ну, რაღაცა ჩემშია. და ვფიქრობ ხოლმე კიდევაც რომ რაღაცა ვინმეს რო ვაჩუქო ეს სიმღერა რაღაცა იმღერებს, ну, იმიტომ რომ ამას რაღაც დიდი ვოკალი არ ჭირდება და რაღაცა და აი ვერ ხვდები ხოლმე რაღაცნაირად და სულ მინდა რომ რაღაცა ისეთი შევქნა რომ აი როგორც შენ ხარ დიდი ადამიანი და ვოკალისტი, მინდა რომ შენ გაჩუქო ისეთი რაღაცა სიმღერა რომელიც შენ მოგიხდება სიტყვაზე. მე მგონი მზამ პერიოდისკენ მიდის ეგ ამბავი. კი, კი და შენთვის მაქვს გამზადებული ერთი სიმღერა. შენ გენაცვალოს ხო? დათუნა გარდა იმისა რომ მთელი ოჯახი და შენის თაოსნობით რა თქმა უნდა შემოქმედები ხართ, ორი და მხატვარი ქეთი და მადონა ხარატიშვილები, ეს რა თქვა არ შემიძლია, იმიტომ რომ ისინი ჩემი მეგობრები არიან, ჩემი ოჯახის წევრები არიან და შენ რომელსაც ფაქტიურად შეიძლება ითქვას ძალიან დიდი სიტამამე ქონდა ოჯახში, ბიჭი იყავი და ყველა აი გულში გისვავდა და ახერხებდა იმას, ყველას აბსოლუტურად თავისი წილი შენი შემოქმედებისა აქ თუ არ ვთები? კი, რა თქმა უნდა, ჩემი დები რომ არა, მე ვერც ესე რომ ვთქვა, ვერც ერთ დარგში ვერ ვიქნებოდი ხელოვნების, ვერც ამ დარგში მუსიკის და ვერც, ну, ფოტოგრაფიაში ვარ მოგეხსენება და ისიც ჩემი დების დამსახურება და რაღაც მაგათვენაცვალე ხდი ყოველთვის. Dato mainz sheni amomavali certili tu arutsdebi mainz siqvarulia. რა თქმა უნდა. და ამისი გავრცობა მხოლოდ და მხოლოდ შენ შემოქმედებაში შეიძლება ხოლმე. ამ თემასთან დაკავშირებით სიმღერებს როცა მოუსმენთ ხოლმე, ვინც მოისმინა ხდება რაზეცა ეს სიმღერა და ზუსტად ეგ არის რომ რატომღაც ჩემ თავზე წერ ხოლმე, რაც კი მე გადამხდა, ან რაც კი მე ვიგრძენი იმ წუთას და ეს დიდხანს არ გრძელდება, სულ რაღაც 15-20 წუთში წერ ხოლმე რაღაცა უცბათა ესე. თუ კი რამეზე ვფიქრობ დიდი ხანი ის არ გამომდის ხოლმე მერე და რა ვიცი. ძალიან დიდი მადლობა ესეთი ამომწურავი წარსულის სიტყვებისთვის. მე მინდა შენ გთხოვო თუ შეიძლება, რა თქმა უნდა, თუ შეიძლება და თუ არის ამის საშუალება, მე ვხედავ რომ შენ მეგობართან ერთად მოხვედი. რა თქმა უნდა. რომელსაც ფანტასტიკური ინსტრუმენტი წარმოადგენს, მე მგონია რომ სულიერი არსება ეს მეგობარი. კი, თან ამას დიდი ისტორია აქვს. მე ბევრი გიტარა მქონდა ისეთი, რომელიც ну и студияц რაც მქონდა ყველაფერი ჩავაბარე და ეს мамаჩემისგან სახსოვრად დამჭა, რომელიც ძალიან მიყვარს და არის რაღაც გიტარები, რომელიც ამაზე ძალიან ბევრად მაგარია ხო, მაგრამ მე ამას ვერ ველევი და არა, მაგ გიტარას ყოველთვის ამ გიტარაზე უკრავ და ვქნი ჩემს რაღაცებს, რაც კი გამაჩნია. ძალიან ბევრი SMS-ია მოსული ჩემო დავით, ეს უნდა მოგიკითხო. ჰაი საღოლო გწერენ, მადლობა დათოს ასეთი ჰანგებისთვის, დათო წარმატებები ძამიკო. მიხარია ჩემო მოგვარე, მაგარი ხარ ჩემო მოგვარეო. ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს, ძალიან ბევრი სიტყვები არის თბილი და კიდევ ერთი ფრაზა: გაახსენე ერთ-ერთ ბატონს სცენაზე რო გიტარა არ მათხოვაო. შოთა ამაღამ შოთა ძალიან ცუდი იქნება, და მიწელემ თვარეო. მოკლედ ესე იყო თურმე ამბავი და ეტყობა რაღაცა არ დაიმსახურა თუ რა. არა, მე ლაშა მათხოვა ივანიაშვილმა. ჩვენ ესეთი ის ქონდა ხოლმე, კაკო იყო ჩვენი მასწავლებელი, ესე რომ ვთქვათ, ვაშალომიძე მოგეხსენებათ, ვინც არის ძალიან კეთილი ადამიანი და ძალიან საყვარელი ადამიანი და მინდა მადლობა უთხრა ყველაფრისათვის, რაც კი გაუკეთებია ცხოვრებაში ჩვენთვის, ჩემთვის, არა მარტო ჩემს შოთასთვის და ლაშიკოსთვის, სადაც ეს ახალი სიმღერა ჩავწერეთ. ხო და გიტარა არ ვათხოვე, იმიტომ რომ ღირსი არისო.
ბავშვთა დამთავრებულია მაგაშენი ამბავე. ჟმოტივი თავი. ჯო ბავშვებიდან ჟმოტივი. შოთა მაისურაძეზეა საუბარი. შოთა მაისურაძე, ძალიან დიდი მადლობა ჩემი ჰანგისთვის, რომელიც მან შექუნა პირადად ჩემთვის. ძალიან დიდი მადლობა ჩემო შოთიკო, ჩემი ძმა ხარ, ჩემი გული ხარ. წარმატებები შოთა მაისურაძეს, ძალიან ბევრი სიმღერა აქვს შოთასი. ასევე მე მინდა რომ შენ ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადო იმისათვის, რომ მოხვედი და მოიცალე. ამოხვედი შენი სამსახურიდან და სამსახურსაც მადლობა მინდა გადაუხადო. ჩემ ჯანდაცვას მინდა მადლობა უთხრა, ჩემს ჯანდაცვის სამინისტროს, ყველას, ვინც მე მისმენს, ეხა ვიცი რომ ისმენენ, ხო და შვილო, ხო და ისაფია. მოკლედ მინდა გადაუხადო კიდე მადლობა ეს სიმღერა, სადაც ჩავწერეთ ლაშას ივანიაშვილს, ძალიან დიდი მადლობა მინდა ესეთი მადლობების კორიანტელი თუ რა ქვია მას და ლაშიკოს და ოთოს, ოთო ბრეგვაძეს მასტერინგი და რა ყველაფერი, რაც კი მაგან ბევრი იწვალა და უღრმესი მადლობა მოკლედ. მადლობა შენ ლაშა პირველ რიგში კიდევ რომ გამიწვიე. მადლობა გიორგი მშვენიერაძეს, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. დუდუდუს მადლობა არა. მადლობა ჩემს დაიკოებს. დიდი დედა დედოფალ. დიდი დედა დედოფალ. ხო და მადლობა ყველას, ვინც ჩემი გულ შემატკივარია და ვისაც მოსწონს ჩემი რაღაცა ასეთი სიმღერები. ძალიან ბევრია ესეთი ადამიანი, მე მინდა გითხრა ჩემო ძმაო. ესე იგი სიმღერა ჩაიწერა ლაშა ივანიაშვილთან. დიახ, ლაშა ივანიაშვილთან და ქმნიდა პრინციპში ოთო ბრეგვაძე ამ რაც ყველაფერს, რაც კი რამეა. და დიდი მადლობა მინდა ისევ და ისევ გადაუხადო. და რა ვიცი, მოусმინო თქვენ გონი, ხო და ნამდვილად. დათქა, მადლობა შენგენაცვალე. მადლობა იმისათვის, რომ მოხვედი, მადლობა იმისათვის, რომ ასეთი მეგობარი მქონდა. ბოდიში დამაგრდა ლაშიკო, მე მინდა ჩვენ მეგობარს, მამუკა ბექაურს უმაგისოთ ეს სიმღერა. არ შედგებოდა, იმიტომ რომ ამას რომ ქმნიდი ამ სიმღერას, აქ წარმოვიდგინე ტრომბონი და ტრუბა. მიხვდები, ხო? მიხვდება მსმენელი უბრალოდ და ანუ აქ მივეცი მთელი, ანუ სიმღერა არის ცოტა და მთელი მუსიკა არის ტრომბონში. მაგარია მე. ხო და მინდა მამუკა ბექაურს გადაუხადო, დიდი მადლობა ამისთვის, რომ გვერდში დამიდგა და ესე ცოცხლად შეგვისრულა ის, რასაც მე მინდოდა გადმომეცა და თვითონ გადმოსა თავის ტრომბონით. გაიხარე ჩემო დათუნა, მოკლედ ამ საოცარ პოზიტიურ და არაჩვეულებრივ სიმღერას გავუმარჯოს, რომელსაც ქვია მე ქარი ვარ. დავით ხარატიშვილი, ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენ ერთმანეთში შევხვდებით უკვე შაბათს დილით პოზიტიურ და ფანტასტიკურ განწყობას გვიქმნის თქვენი მონომორჩილი ლაშა რამიშვილი.